Парламент культурული მემკვიდრეობის შესახებ კანონში შესატანცვლილებებს წარუდგენს. Კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ცვლილებების მიხედვით თბილისში კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების სამშენებლო სარესტავრაციო სამუშაოებზე ნებართვის გაცემა კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს უფლებამოსილებას უბრუნდება. Მანამდე აღნიშნული ნებართვა თბილისის მერიას ჰქონდა. Შემოვიდა საკანონმდებლო ინიციატივა, განსახილდა საკანონმდებლო პროექტი. Რომელიც მომზადებულია კულტურის სამინისტროს მიერ და რომელიც ითვალისწინებს თელერეგიონული ღონიძებების გადატანას ქალაქ თბილისის მერიიდან კულტურის სამინისტროში. ეს ეხება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების სტატუსის მინიჭებისა და ჩამორთმევის საკითხს და ასევე ამ ძეგლებზე სარემონტო სამუშაოებისა და სარეკონსტრუქციო სამუშაოების ჩატარება და ნებართვის გაცემის საკითხს. ეს კანონპროექტი გულისხმობს ამ მართვისადავეების, კულტურული მემკვიდრეობის მართვისადავეების თბილისის მასშტაბით ხელშეაღებას. მხოლოდ მხოლოდ დროებით, ეს არის გარდამავალი პერიოდისთვის აუცილებელი ღონისძიება. და საბოლოო მიზანი მაინც ის გახლავთ, რომ მომზადდეს ინსტიტუციურად თვითმმართველობის ორგანოები და ეს ყველაფერი წარიმართოს იმ გეზით, რა გეზითაც წავა ჩვენი სახელმწიფო, ანუ დეცენტრალიზაციის, ადგილობრივი თვითმმართველობის გაძლიერების გეზით.